მანდატის, პარლამენტის, ძალაუფლებას, მთავრობას, ეროვნული სიმდიდრეების ეკუთვნის ჩვენს ხალხს და მის მიწვევის უფლება არავის არ გააჩნია. ჩვენ უარსებობთ ხელფასებზე, პრემიებზე, კაბინეტებზე, ავტომანქანებზე, კაფერებზე და ყველა იმ პრივილეგიებზე, რომელიც აი აქ პარლამენტში შეპარულ ქართულ ბანკის დივანიშვილის ხელს არ ეკუთვნის. მათ მიიტაცეს ძალაუფლება, მოახდინეს ხელისუფლების უზურპაცია, დროა დაცალონ ეს შენობა, დროა წავიდნენ იქ, სადაც მათი ადგილია ქართველ ხალხს ისინი აქ არაუჩევია. ივანიშვილის ტირანია ძალიან მალე დამთავრდება, ჩვენ უახლოეს ხანში მოწმენი გავხდებით საარჩევნო რეფორმების, მოწმენი გავხდებით რეჟიმის საერთაშორისო იზოლაციის და მონაწილენი გავხდებით ახალი დემოკრატიის ჩვენს ქვეყანაში მოიყვას მრავალ პარტიულ ასრულებობის სავსე კოალიციურ მთავრობას. თუ ჩვენ დღეს არ გავაკეთოთ ის, რასაც ვაკეთებთ, არ დავტოვოს პარლამენტი, არ ვამხილე და არ დავაშვისებთ რეჟიმის მსოფლიოს ფლანგში, ვერასოდეს ჩვენს ქვეყანაში ვერ მივიღებთ სამართლიერ არჩევნებს და ჩვენი შვილები, ჩვენი შვილიშვილები და მათი შთამომავლები აი ასე იდგებიან ქუჩაში სამართლიანი არჩევნების მოთხოვნით. როგორც ჩვენს ვაშკაცი ახალგაზრდების განან აგერდა, რამდენი ხანია ძინავთ აქ კარვებში და აპროტესტებენ. ერთხელ და სამუდამოდ საქართველოში ხელისუფლებები უნდა იცნობოდეს მშვიდობიანი საარჩევნო გზით და არავის არ უნდა მოუდეს თავში აზრად ძალაუფლების უზურპაცია, ხელისუფლების მონოპოლიზაცია, ბიუჯეტის სახში წადება, ხალხის გაღატაკება, ეროვნული სიმდიდრის მიხუცება, ყველა ამგვარი აზრის მატარებელი დამნაშავე და პირენი უნდა დაისაჯოს და ეს საჭირო ძალიან მალე არასწრება ბიზნესი ვარიში. ეს განცხადება არის დაწერილი გამოდარწმუნებული ვარ, რამდენიმე წლის შემდეგ ავყიები და ბოროტები ის კატეგორია, ვისაც მე პათოლოგურად ძულო არ უკვე 30 წელია, არ დამიწყებენ საქმის გარჩევას, რომ პარლამენტში ამიჩნეს და არჩევები თურმე პარლამენტში. ასეთ პარლამენტში შეიძლება შეცვლა? ასეთი ხელისუფლების ლეგიტიმაცია შეიძლება? ეს ყო დანაშაული იქნება საუკუნის მომავალი თაობის წინაშე. და დღეს ოპოზიცია ერთიანია როგორც არასდროს, ოპოზიციამ დატოვა მარტო დამნაშავე ხმობა პარლამენტის ხმობათა დარბაზში და ფაქტურად ეს სტრუქტურა გადაიქცა ქართული ოცნების, ქართული აქტივის კრებად. კრება მალე დაამთავრეს მეგობრებო, ხალხი მოგაგდებათ და ხალხი ხალხი დაანთავისუფლებს ჩვენგან მის კუთვნილ შენობას და მის კუთვნილ სივრცეს. იქონიეთ ყურა და საკუთარ თავს მაინც მოიჩვენეთ.